Коронавирус из пандемии даса срулсу ахловде баганцха дебаджанда цвис министр магаак это дамиз даст урат болу дгэбиз ганмавлоба шарсе були ковид статистика даса хела. Са координацио сапчом ки шез гудвебиз гаукме бише сахеб гадац гуатилеба мейго. Оцтарва март идан коронавирус из гавцелебиз цинагмдег дац эсе були регулация биз нацили ихтнеба. Мачори са гия сивце шипир бади старе биз валде булеба. Ки девра регулация би укмдеба мобмдевну квиридан са картолоши да ромелир чеба дзал. Сюжеты Мариам Шавканма Муамзада. Ქვეყანაში COVID-19 დადებითობის მაჩვენებლის შემცირების გამო კორონავირუსის პრევენციის მიზნით მოქმედი შეზღუდვების ნაწილი მოიხსნა. ამის შესახებ გიორგი ხიბრაძემ საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, დახურულ სივრცეში და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარების გარდა ყველა შეზღუდვა და რეგულაცია გაუქმდება. Мат შორის ღია სივრცეში პირბადის ტარება თავშეყრის ადგილებში რაოდენობრივი შეზღუდვა, ასევე სამუშაო გარემოს დაუბრუნებიან დისტანციურ სამუშაო რეჟიმში მყოფი საჯარო მოხელეები. 28 მარტიდან უქმდება პირბადის ტარების ვალდებულება ღია სივრცეში და ის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს შეინარჩუნებს. საზოგადოებრივ ტრანსპორტში და დახურულ სივრცეებში პირბადის ტარების ვალდებულება ამ ეტაპზე შენარჩუნებული იქნება. Უქმდება რაოდენობრივი შეზღუდვა, როგორც საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე, ასევე სპორტულ, სახელოვნებო თუ სხვა სახის ღონისძიებებზე, მათ შორის სოციალურზე. Ეგრეთ წოდებულ დისტანციურზე მყოფი თანამშრომლები დაუბრუნდებიან თავიანთ სამუშაო ადგილებს. Უქმდება თვითიზოლაციის ვალდებულება საქართველოს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც ქვეყანაში ბრუნდებიან PCR ტესტის გარეშე. Შენარჩუნდება ვაქცინაციაზე დაწესებული წახალისების პროგრამა. Да, რომ შევაჯამოთ, პრაქტიკულად ყველა შეზღუდვა და რეგულაცია გარდა დახურულ სივრცეში და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარების ვალდებულებისა ამ ეტაპზე უქმდება. Საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებებს დადებითად აფასებენ გორში. Მოსახლეობა მიიჩნევს, რომ ინფიცირებულთა რაოდენობის საგრძნობლად შემცირება პანდემიის დასრულების მანიშნებელია. Რაც უფრო ადრე იქნებოდა შვილი უკეთესია და თუ კი იქნება, მაგაზეც მადლობლები ვიქნებით. Რა გამოიწვია რეგულაციებმა? Რა გამოიწვია და ჰა, რა გამოიწვია? ხალხსა ყველაფერი გაუჭირდა შვილს, ყველაფერი ჯანმრთელობის მხრიდან დაიწყე ჯერა პირადად და მერე კიდე მორალურად, ფიზიკურად. Ковиდი ალბათ ავადმყოფობა აღარ იქნება და დაიწია უკან ковиდმა და ალბათ რა გაქრება მე. Კარგია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შემცირდა პანდემია, რაოდენობა შემცირდა დაავადებული ხალხის და მაგითო. Ჩემი გამართლებულად მიმაჩნია, ჯერ ეს თეთრი ეს ковиდი ინფექცია აშკარად შესუსტდა. Да რა ხალხი მაინც არ მიერადათ მე გადავიტან, მაგრამ ისეთ უჟანგბადობა მაქვს, აი კიმიკეთია, მაგრამ როცა საჭიროა შეძლებს ზოგადად ფსიქოლოგიურ კარგად ისმ. კარგია. რატო? იმიტომ რომ მაინც არ არიცავენ, 15 წუთს მე პირბადი არ ვარგა და მაინც არ ვიცავთ რეგულაციებს. ეჯობია რომ აი გძალოს. მაინც გადამდებია, მაინც პირბადე მეკეთა, მაგრამ მაინც გადამედო, რა მნიშვნელობა აქვს? Მოსახლეობის მსგავსად რეგულაციების შემსუბუქებას მიესალმებიან სარესტორნო სფეროში დასაქმებულები. თუმცა მათი ვარაუდით შეზღუდვების შემსუბუქება ისედაც რთულ მდგომარეობაში მყოფ სარესტორნო ბიზნესზე დიდ გავლენას არ მოახდენს, რადგან როგორც თავად ამბობენ, ეკონომიკური კრიზისი და უკრაინაში მიმდინარე ომი ჩვენს ქვეყანაზეც ნეგატიურად აისახება. ზაზა ადუაშვილის თქმით, ამ ეტაპზე კვების ობიექტებში ტურისტების ნაკლებობა საგრძნობლად თვალშისაცემია. Ეს განცხადებები ნიშნავს, რომ პანდემია დასასრულს მიუახლოვდა. Ну, სოფლიოს ახალი პრობლემები წარმოიშვა, მაგრამ პანდემია დასასრულს მიუახლოვდა. Თუ იხედავთ იგიდან, რომ მე რა დავზარალდი, ანუ სარესტორნო ბიზნესი, ან ზოგადად ბიზნესი რა და ბიზნესის დაზარალება ისევ გრძელდება. Იმიტომ რომ ერთი პანდემია ჩაანაცვლა ახლა ომის გარემოებამ და შესაბამისად ეს ყველაფერი გავლენას ახდენს. ძირითად ზაფხულში ტურისტული თემა, რომელიც აქამდე უნდა დაძრული იყოს უკვე და შესაბამისად უნდა ვემსახურებოდეთ, ეს ძალიან მოიკოჭლებს, ასე რომ ვთქვათ. უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით აპრილის განმავლობაში გაგრძელდება ვაქცინაციის წახალისების პროგრამა, რომლის თანახმად 50 წელს ზემოთ ასაკის მოქალაქეები ვაქცინის პირველი დოზით აცრის შემთხვევაში 200 ლარს მიიღებენ, ხოლო ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზით აცრის შემთხვევაში ამავე ასაკობრივი ჯგუფის პირებს 100 ლარი ჩაერიცხებათ.